რაღაცები გაფუჭდა, არ ვიცი ზუსტად როგორ იქნება, მაგრამ შევეცდები რომ გამოვასწოროთ. ეს არ წერა მუშაობს, მაგრამ ბიჭებს გეხებათ, მოაგზავნით, გოგოებზე იყო მარტო გათვლა. დღევანდელ დღეს რაც შეეხება, ჩვენ ვართ ქუთაისში. ეს არის უკვე მესამე ეტაპი დრიფტის ჩემპიონატის და 1-2 სიტყვა მინდა გითხრათ ტრასაზე სანამ უშუალოდ გადავალთ შეჯიბრზე. ვარჯიშები გავიარეთ, საფარი არის საშინელი. ცოტა ნეგატიური თემით დავიწყებთ, მაგრამ ტრასა არის საინტერესო. პირველი მოწყვეტა არის ყველაზე სწრაფი, აი იქიდან მოდიხარ. თითქმის ბექვარდით უნდა გამოხვიდე, მაგრამ ბექვარდს გრძალავენ ჩვენი მსაჯები, უცხოელი მსაჯები და მაგის მერე არის ერთი გადასვლა, მეორე გადასვლა აქ გვიწევს და მესამე გადასვლა აქ. ყველგან ბეტონებია, პატარა შეცდომა და ბეტონზე ვართ აზელილები. კარგი ის არის, რომ მოწყვეტის მომენტში ბეტონი არ დგას და ეგ არის ერთი უსაფრთხო მომენტი და დანარჩენი არის მთელი მუღამი ამ ტრასის არის ის, რომ ბეტონებთან ტრაკი ახლო-ახლო გაატარო რა. რაც შეეხება ჩვენ ავტომობილს, ეს უკვე გექნებათ ნანახი, ანუ რაღაცას დავამგვანეთ, რომელიც არის გიგასფერებში. აი ამას მოვყარეთ დიზაინი, ამ არასწორ ადამიანს. ქუთაისის ეტაპი ჩვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმის გამო, რომ წინა ეტაპზე მალევე გამოვარდით, ხოლო პირველ ეტაპზე გავედით მხოლოდ მეორე ადგილზე. ანუ ჯამურად, წლიურად, რომ რაღაცა დაგიგროვდეს და საპრიზო ადგილზე გახვიდე, ან პირველ ადგილზე გახვიდე, ანუ ყველა ეტაპზე, გვაქვს ხა 5 ეტაპი, უნდა გახვიდე საპრიზო ადგილზე მინიმუმ. რომ წლის ბოლოს ეს რაღაც შენი დიდებული პრიზი, რომელიც ძირითადად ხა სახელია და არა რაღაც ფულადი პრიზი, მიიღო და ესე ტიტულოვანი ტიპი გაიჩნდა. ამიტომ, როგორც ყველა დრიფტერი, ჩავედით ჩვენ პარასკევ დღეს. პარასკევ დღეს იმიტომ ჩავედით, რომ ტრასას ნახულობთ ხოლმე, ვეგუებით, აკლიმატიზაციას გავდივართ, როგორც ყოველთვის და ვლაგდებით რა. შაბათ დღეს, ანუ შემდეგ დღეს არის ხოლმე კვალიფიკაციები, ვარჯიშები და კვირა დღეს არის უკვე უშუალოდ შეჯიბრი. ჩვენ ცოტათი გაგვიმართლა პარასკევ დღეს, რომ ჩავედით. საჯებმა გვითხრეს, როგორ ტრასას აპირებდნენ და უნდათ გატესტვა ვინმე პილოტის მიერ, რომ უბრალოდ ენახათ, რამდენად შესაძლებელი იყო თუ არა ამ ტრასის გავლა, რამდენად კომფორტულად გზნობდა პილოტი ტრასაზე თავს და ნუ რაღაც ას გამოიტანა რა, იმიტომ რომ ერთ შეხედვით რაღაცას რო უყურებ, შეიძლება ოკეია ყველაფერი, მაგრამ რეალობა ცოტა სხვა იყოს, ანუ მანქანას არ ქონდეს შესაძლებლობა ან რამე დიდი რისკები იყოს რა. ამიტომაც პარასკევს საღამოს ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ ერთი გავლა თუ ორი გავლა უბრალოდ გაგვიარა, თუმცა აი გარედან რაღაც ტრასას რო უყურებ და მე საჭესთან რო ჯდები, აბსოლუტურად სხვადასხვა რაღაცა, აი საერთოდ სხვადასხვა რაღაცა. მაგიტომაც ეს გამოსtildeება, რომ თადარიგი დაიჭირო და ყველაფერი გაითვალისწინო და ერთხელ მაინც გაიარო ტრასაზე ძალიან მნიშვნელოვანია. ტრასა ასე თუ ისე დალაგდა პარასკევს. მინდა აღვნიშნო ის, რომ ეხა ახალი მსაჯები ვინც არიან, სხვანაირი მიდგომა აქვთ აბსოლუტურად. რა, ადრე რო იყო ხოლმე მანქანებს წურავდით ბოლომდე და დიდი სიჩქარეებით დავდიოდით, ეხა მინიმალურ რისკამდეა ჩამოყვანილი ავარიები. ანუ სიჩქარე დადაბლდა, მაგრამ უფრო ტექნიკურია ყველაფერი. ანუ დავალებას ითხოვენ ბევრად უფრო მაგრად, ასე ვთქვათ, მაგრად შესრულებას, ვიდრე აქამდე იყო. ძალიან მომეწონა ის თემა, რომ ლიდრანი, ანუ რასაც ეძახიან, როდესაც ორი მანქანა ეჯიბრება, ჩვენ ხო ურნივდგებით ხოლმე. წინა ვინც ასრულებს დავალებას, აუცილებელია, რომ ტრასაზე მოცემული დავალება შეასრულოს იდეალურად. თუ ამას ვერ ასრულებ, ეგრევე ვარდება. ჩათვალე, რომ ეგ ლიდრანი გიწყვიტავს შეჯიბრის, რავი, 90%-ს რა. როდესაც მრბოლელს აქვს აქცენტი, რომ ლიდრანი გაიაროს ძალიან კარგად, შესაბამისად მდევარს, ანუ უკან ვინც არის, უფრო მეტი საშუალება აქვს, რომ ახლოს მივიდეს და ეს lidy არ გაექცეს და არ იჩალიჩოს იმაზე, რომ მოდი გავექცევი მე და იქნებ ვერ დამეწიოს და რაღაც რა. ანუ მთლიანობაში შეჯიბრი არის უფრო საინტერესო. უფრო ახლოს შეუძლია მდევარს მისვლა და უფრო ლამაზი სანახაობის შექმნა მაყურებლისთვის. ტრასაზე უნდა გითხრა კიდე 1-2 სიტყვა, იმიტომ რომ ტრასა წეღან როგორც გითხარით ტექნიკურია, მაგრამ ამავე დროს მაინც რისკის ფაქტორებს შეიცავდა. იმიტომ რომ ჩვენ გვიწევდა მთლიანად ბეტონის ბარიერებში სიარული და ბეტონის ბარიერებთან საკმაოდ ახლოს სიარული. ზოგს ოდნავ ზედმეტი მოვიდა და ბეტონში შევარდა, ზოგს მოწყვეტაზე მოვიდა ზედმეტი და ტრაკი შეახო ბეტონს და კინაღამ აიზილა. სერიოზული ინციდენტი არაფერი არ მომხდარა ეხლა. დაახლოებით მოწყვეტა იყო ალბათ 100-105 მიახლოებით აესე და მე სიჩქარე ვარდებოდა დაახლოებით 60-40 კმ/სთ და მაგ სიჩქარით დავდიოდით მთლიან ტრასას. აღმაშენებლის ზეგლის გარშემო იყო ეს ტრასა მოცემული. არხის გამოწერა არ დაგავიწყდეს. მე ამ გორილას მანამდე გავხსნი, სანამ ცივია და
პარასკევ დღეს ჩვენ მანქანები დავტოვეთ ჩვენ ძმაკაცებთან, ქუთაისის ძმაკაცებთან, რომლებიც ყველა ხელფეხით და ყველაფრით გვეხმარებოდნენ, რაც შეეძლოთ. გარაჟი აქვს ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ გარაჟში ზედა მხარეს უკიდიათ უზარმაზარი ეტლი, რომელიც საპროექტო ეტლი, ანუ პირველად ვნახე საპროექტო ეტლი. რამდენ დღეს დააბავენ წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ მაგას ალბათ ცოტა ხანში განახებთ ერთად. მათაც აქვს რაღაც ჩენელი და საბოლოო ჯამში არ გამომაზავთ მაგ ინფორმაციას. მაგ გარაჟში კიდე აყენია Nissan 300 ZX-ი. ჩვენ ადრე გადავიღეთ მსგავსი მოდელი. აყენია კიდე ძველი Supra, Toyota Supra. შაბათ დღეს უკვე ვარჯიშები დაგვეწყო, პატარა პრობლემებიც დაგვეწყო. კონკრეტულად ჩვენ გქონდა ტურბოს პრობლემა, წყალს უშვებდა და წყალს როგორც კი გაუშვებდა, ცოტა-ცოტას უშვებდა რა. ძრავში მოხდებოდა უკვე ჰაერი რომ მოხდებოდა, ცირკულაცია იკარგებოდა და წყლის ტემპერატურა გარბოდა ზემოთ და როგორი მომენტია, იცი? კვალიფიკაცია რო ახლოვდებოდა, აი ეს ტემპერატურას უყურებს, წყლის ტემპერატურას უყურებდა, თუ გაიქცა, აი წარმოიდგინე 80 91-92 თუ ესეც ისრაფით წავიდა ზემოთ და კვალიფიკაცია გაქვს, უკვე მანდ შენ ტვინში ყველაფერი ირევა, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ძრავი გაწირო, მოკლა, რომ იქნებ კვალიფიკაცია რამენაირად გაიარო, თუ მოასწრებ დაჰაერებას, ძრავის დაჰაერებას, რომელიც ცოტა რთულია ჩვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ რადიატორი გვაქვს უკან გადატანილი და სულ რამოდენიმე წუთში მარტივად არ ხდება. მით უმეტეს წარმოიდგინე, როდესაც ძრავი უკვე გადახურდა, აი წარმოიდგინე წყლის ტემპერატურა უკვე 100 გრადუსია და მაგ დროს უნდა დააჰაერო ძრავი. გამომარჯოს ბრატ. რა ხარ? სულა. სად არის დისკი? მე გამივთელე. შევკრავთ ცოტას მოგიძებთ კიდე და გავაკეთოთ. ამ შეჯიბრზე ჩვენ გვეყენა უკვე რამოდენიმე GoPro, მათ შორის ძალიან პრაქტიკული გამოდგა, სხვათა შორის სახურავზე დაყენება GoPro 360-ის, რომელიც იღებს 360 გრადუსით ესე და ეხლა რომ ნახეთ მე ვიდეოები, ახლოს რომ მიდიხარ, მოკლედ შეგიძლია იმენა ეს კადრი ანახო რა, მე რო გადმოეწყო მეორე მხარეს და რომ მიზდე, მე შეგიძლია ეს ანახო რა. და მათ შორის კიდე სალონში გვეყენა ჩვენ GoPro-ები და ამ ყველაფრისთვის დიდი მადლობა მინდა გადავუხადო GoPro Club Georgias, იმიტომ რომ ზუსტად ამ კომპანიამ გვაჩქვა ეს GoPro-ები 360, უკვე ორი ცალი გვაქვს, ერთს ალბათ წინ დავაყენებთ, მეორეს უკან დავაყენებთ და აბსოლუტურად ყველა ხედიდან გვექნება ჩვენ ვიდეო კადრები, რაც იმედი მაქვს თქვენ მოგეწონებათ. თქვენთვის ვაკეთებ დიდიაში ამ ყველაფერს. საბოლოო ჯამში ვივარჯიშეთ. ვარჯიშებზე გავტესტეთ ერთი ძალიან მაგარი თემა, რაც ეხება რადიოკავშირს. ანუ რადიოკავშირი აქამდე არ ქონდა, მაგრამ განსაკუთრებით რატო უნდა აღვნიშნო გეტყვი. ჩაფხუთში ჩავაყენეთ ჩვენ სპეციალური ნაუშნიკები, რომელიც უკავშირდება რაციებს და გასვლის დროს გაქვს ინფორმაცია, რომ მაგალითად ცუდად გადიხარ, ან ჯობია უფრო გარისკო, ან ნაკლებად გარისკო. წყვილებში მე ემატება ის თემა, რომ მაგალითად ახლოს არის თუ შორს არის, უნდა გაექცე, არ უნდა გაექცე და რაციების თემა ძალიან მაგრად იმუშავა ჩვენ შემთხვევაში, იმიტომ რომ ტექნიკური ჯგუფის ხაზზე ყავდა სპოტერი, ვინც არიცით არის ერთი ტიპი, რომელიც აკვირდება ზემოდან ტრასას და გიყურებს შენ და გეუბნება როგორ უნდა იარო. ამაში კომუნიკომი დაგვეხმარა, ესეთი კომპანია, რომელსაც აქვს ეს კომუნიკაციების მთელი ბაზა, ანუ რაციები, გადამცემები და ასე შემდეგ. კვალიფიკაცია დაიწყო 71 ქულა ავიღეთ პირველ ჯერზე. ანუ ნორმალურია 71 ქულა და მაგის მერე ცოტათი უკვე შეგიძლია გარისკო რა, ანუ რო წარმოიდგინო 71 ქულა უკვე გადამსვლელია, იმიტომ რომ 0 ქულით ვეღარ გადავდივართ, ახალი წესია ეს ჩვენ დრიფტის ჩემპიონატებზე. მეორე ზონა პირადად ალექსანდრე, მეორე ზონა აკადაიკო მესამე პოზიცია. მე ცოტათი კიდე გავრისკე და 79 ქულა ავიღეთ საბოლოო ჯამში და 79 ქულა უკვე ნორმალურია რა. თუმცა მაგ დღესვე ისე ახალი პრობლემები, მაგ დღესვე ღამე წავიყვანეთ ქუთაისის პროფილაქტიკაში. დავიწყეთ ყველაფრის შემოწმება, სავალ ნაწილში რაღაცა ხდებოდა, კაკუნობდა, არ მომწონდა. მე ხა გადავედით 18 ინჩიან საბურავებზე და 18 ინჩი, ნუ რა თქმა უნდა, მაღალია და შესაბამისად შეიძლება რაღაცას მიედოს და ეგრეც მოხდა, რა თქმა უნდა. მიედო ამ შემთხვევაში ლანჟერონებს. ანუ ბოლომდე დაკეთ სილზე უკვე საბურავი ედებოდა
ლანჟერონს და თუ მიედოს, რა თქმა უნდა, საბურავს აჩერებს და რო აჩერებს, ანუ წინა ტორმუზია ჩათვალე იგივე. მაგის გამო ჩვენ ერთ-ერთ ვარჯიშზე დაგვიტრიალდა. ეს იყო სასწრაფოდ გასაკეთებელი, იმიტომ რომ მაგის გარეშე შეჯიბრზე ჩვენ იმენა დაგვენძა. ჩვენ მე მაღაზიები დარეგელი მეგობრები არა მოუგვიჭდიათ ხოთი სავარეგელი ანუ შეგიძლიათ გადასცეთ საპატრულოს მეხამეdes ყოლასთან ეკითხოთ და გაქცევებას რეალურად ეს და ხვალტარდება ისანია 200 საპატრულოსაც გადავეცით რომ გამოდიოდით ტრეკიდან გასარეცხად გვაქვს რომ გამოვიდეთ და გავრეცხოთ ამ შემთხვევაში ნარაც დავდივარ გასაგებია და ანუ რეალურად გოლისთვის ვარ ჩამოსულები რომელი მანქანაც არის გამბეთული და გათენდა კვირა დღეც. კვირა დღეს უკვე გქონდა ჩვენ დაწყვილებული გავლები, ანუ კვალიფიკაციაზე ქულების მიხედვით დავწყვილდებით და მე უკვე ვიცით მაგალითად ვის უნდა შევხვდეთ და თუ მოვიგეთ მე რომელ ბადეში გადავდივართ, ანუ უფრო მაღლა გადავდივართ. ჩვენ შემთხვევაში ეს იყო ჩვენი აზერბაიჯანელი სტუმარი E36 5-დან 0-ით, ნაკლები ცხენი ძალით სხვათა შორის, მაგრამ იმის აღნიშვნაც მინდა რომ ძალიან მაგრად დადიოდა. სულეიმანოვი ჩვენგან მარცხნივ ალექსანდრე ხეროდინაშვილი მარჯვნივ ჯეიუნი იქნება ლიდერის როლში, ხო, ხეროდინაშვილი დევარი იქნება გარბენზე. დავიძარით ჯეიუნი დაიძრა, ნახოთ როგორი მოწყვეტა იქნება და გარბენი. პირველი კლიპი გავიარეთ ხეროდინაშვილი ახლოს მიყვება სულეიმანოვს, გადაწყობა ვნახოთ აქ ზონაში შედის. ჯეიუნი გადის მესამე კლიპსაც, ნახოთ მეოთხე კლიპი და გადაწყობა ბრწყინვალეა სულეიმანოვი. ხეროდინაშვილი მიყვება ბოლომდე მეხუთე ზონა გაიარა და ნახოთ მეექვსე კლიპი როგორი იქნება სულეიმანოვი მიწდება თუ არა, მიწდა და ბრავო, ბრწყინვალე გარბენი ქონდა სულეიმანოვს. ლიდერის როლში, სულეიმანოვი დევრის როლში. დავიძარით. მოწყდა ხეროდინაშვილი, ბრავო სულეიმანოვს როგორ მიყვება, ნახოთ შეინარჩუნებს თუ არა ამ ტემპს, უთხე არა. ისეთი როგორიც ხეროდინაშვილს აქედან ყოველ შემთხვევაში ეგრე ჩანდა, მეოთხე კლიპი გაიარა, ეხლა ნახოთ ზონაში როგორ გადაეწყობა, კარგი გადაწყობა აქ სულეიმანოვს იწევს შიდა ტრაექტორიის არჩევა იმისთვის რომ მიუახლოვდეს ხეროდინაშვილს, რომელმაც დაასრულა გარბენი და გადასცა ფინიშს. ეგ ბიჭი სულ ეხლახანს შემოუერთდა საქართველოს დრიფტის ჩემპიონატებს და თავიდან ცოტა უჭირდა, მაგრამ მე უკვე პროკლასში ასე თუ ისე გადალახა ეს ბარიერები და ამუღამა კარგად სიარული, წყვილში სიარულის ბარიერიც ნელა გადალახა და ვიარეთ. აზერმა ძალიან მაგრად იარა მართლა, მაგრამ რაღაც მომენტში დაუშვა შეცდომა, სამი საბურავით გადავიდა ხას იქეთ და სამი საბურავით გადასვლა იყო განულება რა, ანუ თუ ტრასის იქეთ გადახვედი სამი საბურავით, всё, მორჩა შენი ეგ გასვლა არის 0 და ჩვენი პირველი გამარჯვება. მაგრამ შემდეგი მეტოქე შეგხვდა უკვე მელუდ მელაძე. მელუდი სხვათა შორის ვარჯიშებზე დაუფიქსირეთ უკვე რომ ძალიან მაგრად დადიოდა და წეღარ ვიძახთი რომ ლიდრანი, ანუ პირველი ვინც მიდის იდეალურად უნდა ასრულებდეს თავის დავალებას, ზუსტად მელუდი იყო ერთ-ერთი მათგანი, რომელიც იდეალურად ასრულებდა ამ ყველაფერს და თავიდანვე დავფიქრდით რომ ეხლა ყველაფერი უნდა გავაკეთებინა იმისთვის, რომ ჩვენს იდეალური გავლები გქონოდა. ამიტომაც საბურავები შევცვალეთ, მაგრამ ერთი პატარა შეცდომა დავუშვით. ეს 8 დრიფტერი ყავს დარჩენილი, რომდაც 2 დაიძრა ტრასაზე, მელუდ მელაძე ალექსანდრე ხეროდინაშვილის წინააღმდეგ, 600 ცხენის ზავა 500-ის წინააღმდეგ. ნახოთ როგორ გაიგოს მელუდი, პირველი კლიპი გაიყო როგორ გაქცევს ზონას. ბრავო, მოკლედ საოცრად არის მომზადებული მელუდი. ეგ თვითონ კლიპიც გადო, მაგრამ არ ვიცი ამას შიური დათქმა უნდა მიიღებს თავის გადაწყვეტილებას. აქ რა ხოსულის კედელს მელუდ მელაძე მეექვსე კლიპი კიდე როგორ აწუხებს მას. ასევე ხეროდინაშვილი ბრწყინვალე გარბენი მივიღეთ მართლაც. მელუდი თუ ალექსანდრე. მალე გავიგებთ, ნახოთ პირველი კლიპი. წვეთის ზონა გავიარეთ, კლიპი აიღო ხეროდინაშვილმა, ნახოთ ზონაში როგორ შევა. თუ რა ხოსულა მიწებაზე გააკვირდა. გადაწყობა, კარგი გადაწყობა იყო ხეროდინაშვილმა, აიღო მეოთხე კლიპი, ნახოთ მეხუთე ზონა გაიარა ხეროდინაშვილმა და მეექვსე კლიპს უახლოვდება და აწრულებს გარბენი და ბრავო მელუდ მელაძეს, რომელმაც ამოსუნთქვის საშუალება არ მისცა. ალექსანდრე ხეროდინაშვილს საქართველოში არის შოუება ერთი და იგივე ბრენდის საბურავები, რაღაც ნაწილი დარჩენილი გქონდა ჩვენ. ერთი ბრენდი, მე მეორე ბრენდი შევმატეთ და მეულდასთან დავაყენეთ უფრო
ისეთი საბურავი, რომელიც ეჭიდებოდა. ანუ იდეა იყო ის, რომ თან სწრაფი მანქანა ყოლოდა ჩვენ რა. მაგის გამო, ანუ მაშინას მიტრიალებდა თავში მახსოვს, რომ ცოტა შეგრძნებები ხო იცვლება, ეხა წარმოიდგინე, მიდიხარ გაზგაყრელი მოაცურე მანქანა და ბეტონთან უნდა გაიარო უკანალით რა და მაგ დროს გასწრო ვაჭერ მოჭიდება რომ მეტი გაქვს რა, შესაბამისად ბეტონთან იმდენად ახლოს აღარ მიდიხარ. ანუ ცოტათი მანძილი გრჩება რა. ზუსტად ეგ აღმოჩნდა ჩვენი დამოუკიდებელი ფაქტორი, იმიტომ რომ ჩვენ დავალება ისე იდეალურს ვერ შევასრულეთ, როგორც მეულოდმა. რო გავიარეთ მთლიანად ზონები, ანუ კლიპინგ პოინტები, რაც დახაზული იყო და რაზეც უნდა გადაგვიარა მანქანით. გადავდიოდით, მაგრამ გადავედით როგორ იცი, აი თლათ იდეალური ვარიანტი არ იყო რა. ჩეიზრანი, ანუ რასაც ქვია, ანუ უკან რო ხარ შენ და რომ მისდევ რა. მე რაც ვნახე, მე მქონდა ეგ უკეთესი. მაგრამ ამ შემთხვევაში მსაჯები აფასებენ უფრო პრიორიტეტი აქვს ლიდრანს, ანუ შენ რომ პირველი მიდიხარ, იდეალურად შეასრულე თუ არა დავალება და მომენტ მე რომ მკითხო, ეგაც უფრო სწორია რა. მეულოდმა გაიმარჯვა საბოლოო ჯამში და ჩვენ მეზე მარტივად გამოვეთიშეთ შეჯიბრს. ძალიან ისეთი მომენტია ხოლმე მაგ დროს, რომ ჯერ ვერ აღიქოვ, რომ გამოეთიშე და ვაფშე სხვა სამყაროში გადადიხარ რა. ჯერ იყავი რაღაც ისეთ სამყაროში, რომ სასტავი ძალიან მოხოდილი რაღაცა აქეთ-იქეთ ბრწყვნით ყველაფერს, აბა სწრაფად საბურავები ბლა-ბლა წნევა შეამოწმე. სპოტერსეუნები ხომზად არის, ჩვენ გავდივ, აი რაღაცა სხვა სამყაროა და უცბად აი ეს წაგების მერე, აი ყველაფერი უცბად ქრება. და ხარ ესე მოწყენილ სასტავში მოდიხარ ესე, ჯდები და უყურებ მერე შეჯიბრს. ანუ უყურებ მერე სხვა როგორ გამოდის. ამ შემთხვევაში გიგაც გამოდიოდა ჩვენთან ერთად და გიგამ ამ შეჯიბრზე ისე იარა, რომ ყველას პირი დაგჭაღია, იმიტომ რომ წინა შეჯიბრთან შედარებით ბევრს რო ნერვიულობდა და ბევრს რო ფიქრობდა, როგორ უნდა იარა, მით უმეტეს ხალხი რო გიყურებს ხო ნერვიულ ხო შანსი არ არის. ბევრად კაი გასვლები ქონდა. ნერვიულობა დროთა განმავლობაში რაც დრო გადის, უფრო მცირდება და მცირდება რა. გიგამ საბოლოო ჯამში ტოპ 16 მოიგო, ტოპ 8 მოიგო და საბოლოო ჯამში წააგო ტოპ 4-ში. მაგრამ ნუ ერთ-ერთი კარგი შედეგია გიგასთვის. შემდეგი ჩემპიონატი გვაქვს უკვე ზუგდიდში. მე რაზეც მაქვს სამუშაო, ეს არის ტრაკის სწორ ადგილზე ჩაყენებაზე და ტრაკის სწორად რო უნდა გააყოლო რაღაცაზე, ანუ დისტანციის მხრივ. მაგაზე უნდა ვივარჯიშო ეს პერიოდი, იმიტომ რომ ეხლა დარჩენილია თვეზე ნაკლები უკვე და შეგვიძლია ჩვენ ეს ვარჯიშები დავუწყოთ აი აქ, რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე. მაგის მერე უკვე ზუგდიდის ჩემპიონატს თქვენც ნახავთ, Georgian Drift Series YouTube გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ ხოლმე ლაივები და შევხვდებით ზუგდიდში. ჩემი